მოგე სამაით მეგობრებო, ეს არის ჩიბუჩი ბოის, მე ვარ მიდრაიდერი და თამაშობ დიდ შოუდაუნ. ჩემთან ერთად არის გიგი. გიგი მაიჩია იუპიტერი. გაჩე გაჩე. არ გინდა ეს გადადი? ეს კაი. ფლიპ. ფლიპ. მომნახოთ როგორ იქნება ეს გზა. სან ფრანცისკო. ხართან. ოკეი, ჰო. 25 ნომერი არა. როსკოუს აბა კლაჭერია behind you შესუკ და 256 ნომერი. ო დაია. ნუ ძენს. ო თქვენ ვიცი ყველა მე. ეცეთა გათამა. ჩემ. მე გადავაცილეთ, ახლა მე თამაში და მე კიდე თუ გადავაცილეთ. ვათამაში და მე მომი. რა თქვი იგი? მომახავ. ასე. მიდი. და ასე ვიარო. არის ფურგონი ეს აშიში. კეთო. კეთო. აა. კეთო. ოჰო. ანანანან თურმ. ე ხავთრიოთ ცოტა. წუთი და 48 იქნება მე საკიკო. ბიჭო რა შეიძლება და კაკლა ნახრამდე ინი. მაგრამ აკნაი მომძევინდა. აი ცილი რა მე რა ით. იმატო ეს არის რა გაიტალეს ნახე. ო შეიძლება ეს არის ისინი ხაი და გირხი. ო ჩემ ვიდი წელს გაუწელი კიკი. წელს გაუფრთხილი დიდი ხა. ხო, ცოტა რამ ჩემ. ფურგონ. ანაკენ არა. ე, კეთე, ცოტა 9 წამი დაგჭო. ე, ბიჭო, ხა გიტყდა. გამოდი, მალე, მალე. შე პატარას რა უნდა? რა ვიცი, მერ დავიტავო შენ ამდრო. კეთე, სო მორჩა, პიროზე ხა. დამთავრე არც. იყავ შენთვის? ოპა, ესე. ესე დაგიდეთო. დაგიდა. გოდი მოდის გიგი დაგიდეთ. ო, არა გიგი. ისე ეცროს კიდევია. ო! ის სანდით მოდიო და უკი ზეგან აკეთ. ო, რა შემთხვევით დამეტაკა ახლა ზალი. სო. იუტა. დიდა გიგილებს. ამ მარტო მე ხალხში ჰედა. მოწე ცოტა კან. ეჩი, ო, მოწე ხოლმე, ეჩი, ნახნა ხოლმე. პარო პიჩეს, პარო. მოსალოდ. და ის იყო ის გარდაცვალების დღე. დასას. და ჩვენ გავედით პირველ ადგილზე 2 წუთი და 14 წამი. კარგად გაგბრძანეთ.